ევროსაბჭოში შევედით, მთელი სოფლიო გვიყურებს. უნდა მივცეთ ხმა, აბარა უნდა ვქნა. Kide? Ha? Ata zamanı. ევროსაბჭოში შევედით, მთელი სოფლიო გვიყურებს. უნდა მივცეთ ხმა, აბარა უნდა ვქნა. ევროსაბჭოში შევედით, მთელი ქვეყანა გვიყურებს. უნდა მივცეთ ხმა, აბარა უნდა ვქნა. ეხლა არ გაგეცინო. აბა როგორ ვარ? ევროსაბჭოში შევედით, მთელი სოფლიო გვიყურებს. უნდა მივცეთ ხმა, აბარა უნდა ვქნათ.